ასევე ხმით-შვიდის წინააღმდეგ რიგგარეშე სხდომაზე პარლამენტმა ნდობა გამოუცხადა მინისტრთა განახლებულ კაბინეტს და პროგრამას მეტი სარგებელი ხალხს. ქვეყანას მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ყავს პრემიერ მინისტრი ვანო მერაბიშვილი. მისი ადგილი შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაიამ დაიკავა. ახალაიას ნაცვლად თავდაცვის მინისტრის პოსტზე დიმიტრი შაშტინის კანდიდატურა დაამტკიცეს. შაშტინი კი განათლების ეროვნული ცენტრის ახლად დანიშნულმა ხელმძღვანელმა ხატია დეკანოიძემ ჩაანაცვლა. დაემატა ახალი პორტფელი სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში. ამ პოსტზე პარლამენტმა პაატა ტრაპაიძის კანდიდატურა დაამტკიცა. თვითონ მე ვიწყებ ჩემი თავრობის წევრებთან ერთად ჩვენი პროგრამის ასრულებას, შესრულებას. მე ვაპირებ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში, თითოეულ სოფელში გავაცნო ეს პროგრამა და ჩვენ ხალხთან ერთად აღვასრულო ეს პროგრამა. მეტი სარგებელი ხალხს ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი. ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ უმოკლეს ვადაში მეტი სარგებელი მოუტანოთ ხალხს. საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს იმის ძალა და საშუალება, რომ ავიღოთ ეს პასუხისგებლობა, აიღოს თავრობამ, აიღოს უმრავლესობამ იმ პროგრამაზე, რომელიც უკავშირდება მომავალში კიდევ უფრო მეტი ადამიანის დასაქმებას, კიდევ უფრო გაფართოებულ ჯანდაცვის დაზღვევას, კიდევ უფრო უკეთეს სოფელს. დასაქმებულთა რაოდენობა საქართველოში, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრების მოსახლეობის კუთხით და ხანდაზმულების პრობლემები უფრო მეტად იზრდება, რადგან პენსიის ოდენობა ოდნავადაც ვერ ეწევა საარსებო მინიმუმს. კომუნალური გადასახადების შემცირებას კი არც მერაბიშვილი და არც ეს მთავრობა არ აპირებს. ჩვენ გვქონდა ეს შეთავაზებები, ჩვენ გვქონდა ეს შეკითხვები, ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. ეს ნიშნავს, რომ ისინი ძველებურად გააგრძელებენ, ექნებათ მცდელობა, გააგრძელონ თავიანთი პოლიტიკა. დღეს დაირკვა, რომ ახალი პრემიერის ცხოვრებაში ყველაზე კარგი პერიოდი შინაგან საქმეთა მინისტრობა იყო. ვანო მერაბიშვილი პასუხისმგებლობას იღებს ყველაფერზე, რაც პირველი პოლიციელობის პერიოდში გააკეთა. უკვე პრემიერ მინისტრი და ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ფიქრობს, რომ მის მემკვიდრე სამინისტროში მუშაობა გაუჭირდება. ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საინტერესო წლები იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მუშაობა და მე მინდა ყველა პოლიციელს, ვინც გააკეთა არნახული საქმე, დაუხადო მადლობა და მე მინდა უსწრო და დარწმუნებულია, რომ ბაჩოთვის იქნება ძალიან ძნელი მუშაობა, ძალიან ძნელი და ბაჩოთვის ძალიან ძნელი იქნება შენარჩუნებაც კი იმ დონის და მე დარწმუნებულია, რომ ბაჩო განავითარებს და რაც ყველაზე მთავარია, დაამტკიცებს, რომ პოლიციაში ჩატარებული რეფორმა ეს არის უკვე კიცე პოლიცია,